საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული ძალები და ეს ძალები არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 60 წლის მანძილზე ამ ტანჯვასა და ბაუბაში ამ სისხლის მასში პირველად ასა შეკრული ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ღვთის წინაშე. სიმბოლურია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამეთუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. ეს დროშა, ეს შინდისფერი, მე მგონი, როდესაც მერაბი ციხიდან გამოვიდა, მას შემდეგ კიდია და ის არავის ჩამოუხსნია. ეს დრომ ქარმა წვიმამ დაფლითა, მაგრამ ეს დროშა მაინც კიდია. აი, მე აფხაზეთიდან ვარ, მე სოხუმში დაბადებული და გაზრდილი ვარ და მე ვფიქრობ, რომ ალბათ ამ დროშასავით არის დღეს დაფლეთილი ჩვენი სამშობლო. მე მერაბ კოსტავას ეზოა და ამ ეზოში ეს შესანიშნავი სახლი, რომელიც დღეს მის მემორიალურ მუზეუმად იქცა. ირადად მე იმაჩნია უმთავრესი იდეა ერთიანობის იდეა. ესე იგი, ერთიანობის იდეა გახლავთ ყველა იდეაზე მაღალი იდეა. მას უნდა დაუქვემდებაროს თავისი პირადი შეხედულებებიც. ესე იგი, თუკი ჩვენ არ გავერთიანდებით და ერთად არ მოქმედებთ, განგება ჩვენ ისეთ გამოსცას მოგვიწყობს, რომ ერთმანეთს ვეძებდეთ ხელების ცეცებით. ეს განსაკუთრებულობა, ვინაიდან ეს ერთი სხეული იტევდა უამრავ საოცარ სიკეთეს, ზნეობას, ძალიან დიდ შინაგან ძალას, რაც ერთბაშად ქმნიდა ამ განსაკუთრებულ პიროვნებას. ღირსებასთან ის კომპრომისზე ის ვერანაირად ვერ დათმობდა ამას. ამდენად ეს შეუძლებელია, რომ ის იყოს, ასე ვთქვათ, ტირაჟირებული და მრავალი. ამიტომ არის ეს ერთადერთი. ვერაფერმა განაქარვოს ხსოვნა გარდასულისა, საიქიოც, სააქაოც, სუნთქო არის სულისა. თუ გონიათ დამაბერონ წუთი სოფლის ვალებმა, როდესმე დავიჯერო სულის გარდაცვალება, და ისებში ჟონავ სული აისობის სიალით, ხან ტრედივით გალურსული, ხან ელჭექის გრიალით, ანთებული უშრეტ ალად ბრძენთა გულის მლეველი, ათას ჯერი, ათას თვალი ქვეყანად დაუტეველი, დამავალთა ზეობაა,
მდაბლის მაღლით მზეობა, უკცეველი ზნეობა, უტეხელი მეობა, იდეალთა იდილია, თავგან წირვის შიშიშვლე, სამსხვერპლოზე სიკვდილია, ღვთაებრივი სიგიჟე. ის ყოველთვის მზად იყო, ის ჯვარი ეტარებინა, რანაირი სიმძიმის არ უნდა ყოფილიყო. იცით, ის მისი სოციალური, მისი პიროვნული რაღაც, ასე ვთქვათ, მას რო ჭირდება, მისთვის ეს არ არსებობს. ის ამას განერიდა საერთოდ. ის არ ფიქრობდა თავის, ასე ვთქვათ, კომფორტზე. მისთვის კომფორტი იყო, როდესაც ადამიანებს უყვარდათ ერთმანეთი. მერაბ კოსტავასთან რო იდექი, უშიში იყავი ვითარცე უხორცო. იმიტომ რომ თვითონ იყო ესეთი. მასთან დგომის არ გეშინოდა, არავისი არ გეშინოდა. არაფრის არ გეშინოდა თუ მის გვერდით იყავ. ჯიხის მირტყვით ვესალმებოდი ჩვენ ერთმანეთს და მერაბ იტყოდა: გამაგრდი აჭარელო. ინდივიდუალური პირადი ბედისწერა, რომელიც მჭიდროდ ენასკვება სხვათა ბედისწერას, ბედისწერაა, რომელსაც ვერ სადგაექცევი. ბედისწერა ერთდროულად მტერიც და მეგობარიც. დედამიწის შექმნიდან ჩვენს მიერ მიღებული სამუდამო ტვირთი, მუდმივი პარტნიორი, რომელიც გვიწევს თავისთან ბრძოლაში. გაშინებს გარდოვალობით, იდუმალებით, მოულოდნელი სიურპრიზებით, ყოველ ნაბიჯზე გადადგმული მახეებით და ბადეებით, რომლებშიაც ჩვენი დაცემისა და დამარცხების მიზეზებია. მაგრამ ამავე დროს თავისთან ბრძოლაში ბედისწერა გვაძლიერებს და გვამტკიცებს, შეგძენს გამოცდილებას, გამძლეობას, მოთმინებას და სიბრძნეს, გვასწავლის ობიექტურობას, სამართლიანობას, გვაჩვენებს თვითანალიზს და თვითკრიტიკას, გვასწავლის საკუთარი ბედისწერის სხვათა ბედისწერასთან ჰარმონიაში მოყვანას, გვეხმარება სიხარულისა და მწუხარების, კეთილისა და ბოროტის შემეცნების თასის ბოლომდე შესმაში, თან და თანობით გვასწავლის სიკეთეს, ყველანაირი მტრობის მიზეზების, ყველანაირი ცოდვის არსის შემეცნებას. მერაბ კოსტავა მეგავიცანი აქ თბილისში ზვიად გამსახურდი ხსთან. მაგრამ დიდი ხნის მაშინ ურთიერთობა არ ჰქონდა ჩვენ, მოგეხსენებათ, ორივე დაპატიმრებული იყო, მერე ჩვენ ვაწყობდით მათ გასანთავისუფლებელ მიტინგებს და მთლიანად. მაგრამ როდესაც მერაბი გამოვიდა ციხიდან, ის იმ საღამოსვე მატარებლით ჩამოვიდა სოხუმში და მოვიდა ჩემთან სახლში. ჯერ გაუარა მის დეიდას, ჩვენ მეზობლად ცხოვრობდით, და მერე ამოვიდა ჩემთან სახლში, მე არ დავხვდი სახლში. და ჩემმა მეუღლემ ფოტო სურათებით იჩნო მერაბი და უთხრა მას: თქვენ მერაბი ბძანდებითო? მაგრამ იმდენად მოგზალებული იყო მერაბი, რომ არ უთხრა, მე უმარის დეიდაშვილი ვარ. ესე იგი, არ გამოხატა, რომ აი მე ვარ მერაბ კოსტა. ის ორი კვირა მერაბი დარჩა სოხუმში. რა თქმა უნდა, სულ ფაქტიურად დღედაღამე ერთად ვიყავით. აფხაზეთი იყო მისთვის ყველაზე, ყოველ შემთხვევაში, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ის ძალიან დიდ დროს უთმობდა და ძალიან ხშირად იყო სოხუმში, აფხაზეთში. ხედავდა და ძალიან კარგად იცოდა, რომ საფრთხე საქართველოსი აფხაზეთიდან იყო, იმიტომ რომ იქ
იქიდან გვებრძოდნენ ჩვენ გნებავთ იმ წერილებით, რომლებიც კრემლში იწერებოდა და ისევ იმ კრემლს უბრუნდებოდა იმ მოთხოვნით, რომ მოეგლიჯათ აფხაზეთი საქართველოსთვის. სოფელ დავდიოდით ერთად, ხვდებოდით იქ ადამიანებს, საზოგადოებას და ამით, ასე ვთქვათ, ძლიერდებოდა ის ეროვნული მუხტი და თვითშეგნება აფხაზეთში. ჯარი არ ჩამოაგანო საკომენდატო საათი არ გააკეთო ისე როგორც გააკეთეს სომხეთში და აზერბაიჯანში. და ამიტომ სისხლი არ უნდა დაიყაროს, სწორედ ჩამოაყენებს მოსკოვის ჯარს. მერაბის ნათქვამი: ძმებო, ძმებო, სამწუხაროდ მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ დღევანდელი ძმაოს შორის და მერაბის ძმებოს შორის ისეთი განსხვავებაა. ეს დიდი ხნის წინ არის. მერაბი იყო ძალიან მოყვასი ადამიანი. სიძულვილს ის არ უშვებდა საერთოდ. ის არ მიდიოდა ამნაირ კომპრომისებზე. მისთვის ზნეობა იყო, ასე ვთქვათ, უმაღლეს. და იცით, ამის დეფიციტი ყოველთვის ქმნის იმ დაპირისპირებულობას, თუნდაც პოლემიკის არარსებობას. იცით, კამათში, კამათს კამათისთვის და არა ჭეშმარიტებისთვის. და დღეს ამიტომაც დააკლდა საქართველოს აი ასეთი ძალიან ღრმა, აი ქრისტიანული სიღრმეებიდან მოტანილი სიყვარული. იცით, აი ეს აკლია დღევანდელ საზოგადოებას. საკუთარ თავზე ბევრი იმუშავე. სრულ ყავი იგი ზნეობრივად, გონებრივად. საკუთარი ცოდნით ნუგა ყოყოჩდები. ნუდას ცინებ და ზემოდან ნუდა უწყებ ცქერას, შენზე დაბლა მდგომებს. არაფრით არაგრძნობინო შენი უპირატესობა. გარშემო მყოფებში დადებითი თვისებები ეძიე, ვიდრე უარყოფითი. ნუ რა ვისე ბოღმას გულში ნუ ჩაიდებ. გიხაროდეს, რაც უფრო მეტ ადამიანს შეხვდები ცხოვრებაში, შენზე უფრო ღირსეულს. რადგან იმადგან მოდის სტიმული შენივე და სხვათა წინსვლისა, გამოიმუშავე შენში ხასიათი სტაბილურობა, ცოცხალი, ნათელი, მხიარული, სერიოზულობის ნიშნით აღბეჭდილი, მრავალგზის ნაწრთობი ფოლადივით. აი, წილხვედრ სიკვდილს თუ უმზრდეავად, მაშინ ნამუსის ქუდი გავთელო. ჩემი სამშობლო ზეცაა თავად, შემდეგ ეს მიწა და საქართველო. ანუ ეს მომავალია, ეს მარადიულია. აი, თუნდაც მისი სიტყვებიდან, იცით, ამიტომ არის ასეთი ადამიანები არ კვდებია. დღევანდელ საქართველოში მე ვერ წარმომიდგენია მერაბ კოსტავა ქუჩაში მიმავალი. ვერაფრით ვერ წარმოვიდგენია. კოსტავა იყო იმ დროს, როცა აი დიდი ნახევარი სამყაროს უსამართლობას ებრძოდა და აი უსამართლობის ნგრევის უმთავრესი ბერკეტი ეჭირა მერაბ კოსტავას ხელში, სამართლიანობის აღსადგენი ბერკეტი. და თითქოს დაიშალავ ისა და უნდა ყოფილიყო, უნდა ეზეიმა სამართალს, მაგრამ მერაბ კოსტავას ის უმთავრესი ბერკეტი, რასაც სამართლიანობის ბერკეტი ჰქვია, საჭიროა დღეს. საჭიროა მერაბის სიტყვა და მერაბის ბერკეტი. და ვფიქრობ, რომ მომეტებულად არის დღეს საჭირო. დღეს უმეტესი უსამართლობას ვხედავდა სამყაროში, არ მარტო ჩვენთან, სამყაროში. საით მილტვი, სულო დაიცა, სულომ ბორგავო შეზდეკ, ცხრა კართაგენი თუნდაც დაეცეს, უნდა ელოდეს შემდეგს. რა უკვდავების ქნარით გვიგალობ,
ეს რა სამკვიდრო გერგო, ბოროტებასთან შეურიგალი, მარადისობის ნერგო, სად მისწრაფი სულო, დაიცა სულომ ბორგავო შეზდეკ, წმიდა ლაჟვარდიც უნდა გაიცრას, რომ მიემთხვიოს ედემს. თუკი ადამიანი არ ამვითარებს თავის თავში მოყვასის სიყვარულს, და სწორედ მოყვასის სიყვარული არის საფუძველი ერთიანობისა, ესე იგი მოყვასის სიყვარული დგება ყოველგვარი პარტიული პარტიკულარიზმის და კუთხური პარტიკულარიზმის მაღლა, და თუკი ეს ქრისტიანული, ესე იგი ქველი გრძნობა გესმისა, არ გაიდგამს ფესვებს ადამიანის გულში, განგება მას, ესე იგი, შეუქმნის ისეთ პირობებს, ნამდვილად ისეთ პირობებს შეუქმნის, ისეთ გამოცდებს მოუწყობს, ისეთ გაჭირებებში გაატარებს, რომ იგი იძულებული იქნება ეჯიოს მეორე ადამიანი, ეჯიოს. ეს დროშა ზუსტად იმას გამოსახავს, რომ საქართველოს თეთრიც და შავი დღეებიც ბევრი ჰქონია, მაგრამ მან მაინც მიაღწია მისს. ამიტომ დროშის მნიშვნელობა უდიდესია. ამიტომ რაც არ უნდა დაიფლითოს ის მაინც არსებობს ჩვენთვის. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეს დროშა ვერავინ ვერ ჩამოხსნა და არ ჩამოხსნა. შემაძლებინე მაღალ ღმერთო, მოყვასთა ჩემთა მუხლი ვუყარო, მოძმემ კერდიდან არ მომიკვეთო, ტრფიალი მისი არგან მიქარვო, მის გულის ტკივილს გძნობ და უსიტყვოდ, გაუადვილო წუთი სოფელი, აი ყველაზე ნახტი მუსიკა, აი ქართული საგალობელი.